კორპორაციული გარიგებები თანამედროვე ბიზნესის განვითარების ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი გზა. ის გულისხმობს ორ კომპანიას შორის დადებულ ისეთ შეთანხმებას, რომლის ფარგლებშიც ერთი მეორეს იერთებს და საბოლოოდ სარგებელს ორივე მხარეს აძლევს. ხშირად ასეთი გარიგებები ქმნის 1+1 უდრის 3-ის ეფექტს. ანუ მოვლენას, როცა ორი კომპანია არა უბრალოდ ავსებენ ერთმანეთს, არამედ რაღაც ახალს შობენ. ასეთი კორპორაციული შეთანხმებები ალბათ თანამედროვე ბიზნესის ჩამოყალიბების დღიდან არასდროს ყოფილა ისეთი მნიშვნელოვანი, როგორიც ახლა. ზოგი წარმატებული გამოვიდა, ზოგიც ჩავარდა, მაგრამ ახლა ჩვენ გაცილებით საინტერესო შემთხვევებს წარმოგიდგენთ კაცობრიობის ისტორიაში განხორციელებულ 5 უმსხვილეს კორპორაციულ გარიგებას. საუბარი უნდა დავიწყოთ იმ კომპანიით, რომელზეც სულ ცოტა ხნის წინ საუბრობდნენ ჩვენი წამყვანები. საუბარია SpaceX-ზე, ფაქტობრივად კოსმო ინდუსტრიის უმსხვილეს მოთამაშეზე და XAI-ზე, ხელოვნური ინტელექტის გიგანტზე. ეს ორივე კომპანია, რომლებიც ამ შემთხვევაში იყვნენ კერძო კომპანიები, იყვნენ ილონ მასკის მიერ დაფუძნებულები და მათი გარიგების შესახებ ინფორმაცია სულ ცოტა ხნის წინ გახდა ცნობილი და ეს გარიგება გახდა კაცობრიობის ისტორიაში ყველაზე დიდი, ამ შემთხვევაში შერწყმის მოცულობა არის 250 მილიარდი, რადგან 250 მილიარდი თავად XAI ღირდა. ეს ალბათ ისტორიაშიც ასე დარჩება, რაც მთავარია ამ შერწყმის მთავარი მიზანი არის ის, რომ ხელოვნური ინტელექტის გამოყენება და მისი ტექნოლოგიების რაც აქვს XAI ასე რომ თქვათ, შეუერთდეს SpaceX-ის კოსმოლოგიურ ტექნოლოგიებს. Დრო ვისაუბროთ რიგით მეორე ყველაზე დიდ და მნიშვნელოვან შერწყმაზე ისტორიაში, ეს უკავშირდება Vodafone-სა და MANESMAN-ს. ძალიან დიდი გარიგება იყო ეს 2000 წელს, ყველაზე დიდი გარიგება, რაც მაშინ კაცობრიობას ჰქონდა ნანახი, ბრიტანულ და გერმანულ სატელეკომუნიკაციო გიგანტებს შორის. სხვათა შორის ეს გარიგება ცოტა არ იყოს და კონკურენციის ნიადაგზე შეიქმნა, თუ კი XAI და SpaceX-ი მეგობარი კომპანიები არიან. აქ პირიქით Vodafone და MANESMAN-ი პირდაპირ კონკურენტები იყვნენ, უბრალოდ კონკურენციაში მათ იმდენი რესურსები ეხარჯებოდათ მარკეტინგზე და მათ შორის ერთმანეთის ინჟინრების გადაბირებაზე, რომ სჯობდა გაერთიანებულიყვნენ და იმ დროს გარიგების მოცულობა ამ კომპანიებისა იყო 203 მილიარდი დოლარი და ეს რეკორდი, როგორც ხედავთ, იყო ხელუხლებელი 26 წლის განმავლობაში. სხვათა შორის ამ გარიგებას ძალიან ბევრი გამოძიება და სკანდალიც მოყვა და გაირკვა, რომ რეალურად Vodafone-ის ინვესტორებმა და ბორდის წევრებმა მოახერხეს და წლების განმავლობაში მოისყიდეს MANESMAN-ის ხელმძღვანელები და მათ შორის დირექტორთა საბჭოს წევრები, მათ გადაუხადეს ძალიან დიდი ბონუსები იმისათვის, რომ ეს ტრანზაქცია განეხორციელებინათ და გერმანული გიგანტი ბრიტანული კომპანიისათვის მიეყიდათ, ამითი კონკურენციაში გაემარჯვა და საბოლოო ჯამში ამას შეეწირა MANESMAN-ის ბრენდიც, რადგანაც ის უკვე სატელეკომუნიკაციო ბაზარზე ამ ბრენდით აღარ არის წარმოდგენილი. კიდევ ერთ შეიძლება ითქვას შეწირულ კომპანიაზე უნდა ვისაუბროთ, რომელიც წესით ძალიან კარგი მერჯერის წინაპირობა უნდა გამხდარიყო. ამ შემთხვევაში საუბარი გვაქვს ამერიკულ გიგანტებზე. ეს არის 2000-იანი წლების საუკუნის შეთანხმება, რომელიც უნდა გაფორმებულიყო და რომლის მოცულობაც, როგორც ეკრანზე ხედავთ, 165 მილიარდი უნდა ყოფილიყო. ამ შემთხვევაში საუბარი გვაქვს ორ კომპანიაზე. საუბარია ერთ კომპანიაზე, რომელიც ინტერნეტ სერვისს თავაზობდა ამერიკის მოსახლეობას. ის იყო სხვათა შორის იმ პერიოდის WhatsApp-ის, მეილიც, ყველაფერი ფაქტობრივად. იმ პერიოდის, რაც დღეს სხვადასხვა სერვისებით გვაქვს და მეორე Time Warner-ი კომპანია, რომელიც ახლა არის Warner Brothers-ის ნაწილი და რაც მთავარია თავაზობს სტრიმინგ პლატფორმას საკმაოდ სასურველად ამერიკელ მომხმარებელს. ეს მედია შეთანხმება 2000 წელს გაფორმდა, თუმცა უცებ .com-ის პუშტი გასკდა და აი ეს კომპანია, რომელიც ასე მიმზიდველად ჩანდა, ერთიანად აღმოჩნდა სრულიად არასასურველი ამ მეორე კომპანიისთვის, რამაც გამოიწვია ის, რომ სრულ 3 წელიწადში 99 მილიარდის დანაკარგი განიზარდეს და 2009 წელს ეს გარიგება უბრალოდ ჩაიხსნა. კიდევ ერთ მსხვილ გარიგებაზე უნდა ვისაუბროთ, მისი მთავარი გმირიც ასევე არის Vodafone. ერთი პერიოდის განმავლობაში Vodafone ყველაზე აქტიური იყო მერჯერებისა და შერწყმების მიმართულებით და ამ შემთხვევაში გარიგების ერთ მხარეს იყო Verizon-ი. საერთო ჯამში გარიგება იყო 130 მილიარდი, მაგრამ აქ საინტერესო ის არის, რომ ეს გარიგება იყო რეალურად გაყრა. ამ კომპანიებს ერთი პერიოდის განმავლობაში ამერიკაში ჰქონდათ ერთობლივი საწარმო დაფუძნებული, უბრალოდ მათი ინტერესები იმდენად აცდა ერთმანეთს, რომ მოუწიათ ამ საწარმოს გამოსყიდვა ინვესტიციების მხრივ და სწორედ აი ამ გამოსყიდვის ფასი
კაცი არის ეს, მართალია ამ გარიგების შედეგად ახალი ლეგალური, ასე ვთქვათ, კომპანია შეიქმნა, თუმცა საბოლოო ჯამში ეს მაინც გაყრა იყო და არც გაერთიანება. ხო, გაყრა არა, მაგრამ გაბევრება გამოვიდა იმ ორ ამერიკულ გიგანტს, რომლებიც გაერთიანდნენ და რომლებსაც ეკრანზე ახლა ხედავთ. საუბარი გვაქვს Dow-ზე, ამ შემთხვევაში ქიმიკატების ინდუსტრიის გიგანტზე და DuPont-ზე. ამ ორი კომპანიის გაერთიანების თავიდან ბოლომდე მიზანი იყო ის, რომ შეექმნათ შემდგომში ისეთი ახალი კომპანიები, რომლებიც უფრო მეტ ინოვაციას შექმნიდნენ და ასეთი რამე სხვათა შორის მათ მოახერხეს 130 მილიარდი დაჭდა ეს გარიგება და დღემდე ითვლება ისტორიაში ერთ-ერთ ყველაზე სწორ გადაწყვეტილებად, რაც ამ ორმა კომპანიამ მიიღო. მოკლედ, აი ასეთი იყო დღეს ჩვენს მიერ წარმოდგენილი ყველაზე მსხვილი გარიგებებისა და შერწყმების რეიტინგის